Taigi vienas, čia ar sas šianon, ar ulano, kad ir vėbulkats romugdos kūry. Sashveli zarchans, chaguiknevi atsu postu Israeli, tarsuli ziseu nebevid gukachaus, vertski vigzenit miatetzeli. Partiev svirchevt rogoc lotoshi, tskhra ori khuti ormotsda erti, ar gaguimartla latariashi, kharobs eshmadi gaguitskhra gmerti. Ამები მოირგეს თვითონ და ხალხის ნება ფეხზე ჰკიდიათ ჩემი სამშობლო დაუშლიათ და ელიავაზე გაუყიდიათ უსაქმურების საქმის კეთებით ყველაფერი რომ თავდაყირა თავრობაც ისე მუშაობს თითქოს ერთ წეში 20 შაბათ წირა რამდენი დღეა თვე და წელია უბრალო ხალხი ისე ვიჭირვებს დიდარი ბოლოს ბადრი ყავდა და გუშინ წინისის კი დაიჭირეს Ocupația-ți moițeu șuensken, ahloș moitne șuentan zalian, adre ruseti șoridan cianda, ahla egere, egerarian. Dai guiame, cerar stat șara. Uela kvetnidan gatseva spikrov, da gui brundeva kartveli rodis, tuit prinave bisav se vidis, da ikedan marto piloti vodis, da vcari eldin gaik zahvela, უკანარავინ მოემგზავრება ესრა დრო დადგა სოფელში მოხუც წაბანზე ძაღლი რომ ეგზავნება სუ ყველა ვიდის ექიმი მედდა ყველა ვინც კი არ ჩამოიწერა ცუდად რომ გავხდიმეც ეს რეცეპტი იმ ქალის ძაღლმა გამომიწერა ამიტომ ვრჩებით ევროპის მიღმაც და მერე გვიკვირს როცა ვინანებ ღმერთი მიწევს რომ ანაწილებ და ჩვენ ხომ მაშინაც დავიგვიანეთ დავიგვიანეთ ყველგან ყოველთვის მედობით დავკარგეთ ფერი უკვე ქართველებს მკლავი აღგვივდა რომ ჩავიქნიეთ ათასჯერ ხელი თუმცა ვიბრძოლოთ გადარჩენისთვის და ღმერთის კალთა დაგვეფარება მოდით ქვეყნისთვის ერთად ვილოცოთ ანხვალ ვილოცოთ დაგვეჩქარება Кац промокраствали О мен то чемо сайте завиде